როგორც გითხარით, ლიდერბეტის არაჩვეულებრივ ოთახში ვიმყოფებით, სადაც უნდა ვითამაშოთ ჩვენ გარკვეული თამაშები. ერთ-ერთს ქვია გენდერული ცვლილება, ან გენდერული ბალანსი, ან გენდერი, მოკლედ. რაში მდგომარეობს? ესე იგი, ჩვენი ცნობილი ადამიანები მონიტორზე წარმოისახებიან, ოღონდ სქეს შეცვლილები. ერთ-ერთი მარტივი პროგრამის მიერ რა. ხო, არაფერი ჯადოსნობას არა აქვს. თამაშს დავიწყებთ. ერთი რაღაცის თქვა მინდა, რას ვაკვირდები, იცი შოუს პირველი დაწყებიდან. აი, რომ მე? თითქოს როიალთან ზის და მე გვერდით, აი. ასე მადრად მიყურებ მტვარე. იცი რატო ვიხედები ხოლმე უცნაურად ყოველთვის მარჯვენა მხარეს, რომ რაღაც მომლოდნელს კი არ ველოდები, რომ მოწინააღმდეგე უცებ ქულა არ. არა, მგონია რომ ვიღაც თაიგულს მომიტანს აქ და მადლობს. კი, დავიწყოთ. მოკლედ, გენდერულ ბალანსს თუ გენდერულ ცვლილებას ვიწყებთ, როგორც გვინდა ისე დავარქვათ. პრინციპი გასაგებია, მაშ ასე დავიწყოთ. ხო, მთავარი პრინციპი არის. გუნდებად ვართ დაყოფილი, როგორც შეამჩნევდით, მაყურებელმა უკვე კარგად იცის, შენც დარწმუნებული ვარ, იცი. დასწრებაზე არის თამაში. მაშ ასე, ოპა! ეს სქეს შეცვლილია ბიჭო. დაიწყო. ეს რა კაი გოგოა მოიცა, ეს არის მამაკაცი და ეხლა სქესი აქვს შეცვლილი? აა რა გოგოა? ნამდვილად გოგო ჯობია. კაი ხანი ვილაპარაკეთ რა, კაი ხანი ვილაპარაკეთ ამ იცი ვის კაცებს. გავს? ვისი ცუდი ის არის იმიტაცია? Anastacia რო იყო ხო ეს მომღერალი? I'm in love, set me free. სულ რამ აი ეგ არის. ალეკოზე იცი, რომელ ეთერში იჯდა ხოლმე ტელევიზიაში, რომელ კავკასია. კავკასიაზე ხო იჯდა ხოლმე? არა ისა რო შეიქინებ. აი რაღაცა რო აი რო უსმენს ჯერ რა, ჯერ რო უსმენს რო ხუთი წელი იქნება ეგენი ხო და ეგენი არის ყველა სასწაული ხუში გავარდა. სასწაული შეცხადება. ალეკო ელისაშვილი. რაკა! რა კაცი დავკარგეთ. შემდეგი. ჩვენ კი არა მთელმა თბილისურმა ჰამქარმა კი, კი. ადამიანი დავკარგეთ. ძალიან დიდი ადამიანი დავკარგეთ. აი! გიგა მახარაშვილი არა? გიგა არა რიტო. თვითონაც რომ მიხუჭო. როგორი და არა იცი ვის გავს? პედრო ალმოდოვარის პერსონაჟები რო არიან ხოლმე. კი, ეგ არის. აი როგორი ნახე რა ქალი. უკან აი როგორ სქეს შეცვლილი მაჩვენეთ თუ პედრო ალმოდოვარი. ეგ ამას კი არ უკვირს იმდენ ფოტოებს უდებ. ეგ არა პრობლემა. მაგრამ იქ ცოტა სხვანაირი ხარ ხოლმე და აქ დააკვირდი. როგორი ხარ იცი? აი კაი პატიოსანი რძალი რო უყურებს დედამთილს ახალი ოჯახში შესული. აი ეგეთი ფოტო გაგიკეთე. ცოტა იცი ვის გავს? დედა რო უნდა დაუძახოს. დედა დედა პოლიტიკურად რო ეძახის კიდე და არა იცი ვის გული. გავს? 90-იან წლებში ის რო იყო სერიალი სპირალი, მანდ რო ქალები იყვნენ ხოლმე. მუდამ აუ ხო იყო. კაი, კარგია. შემდეგ. ბრავო, ბრავო. ანგარიში რა გვაქვს? 3-1. აი 3-1, აგებ. რას გვიგებენ ბიჭო? მინა აი დავიწყეთ შემდეგ. აუ დაგვარ. კოჩა. ეგ არის. კოჩა, ირაკლი მაგრა ქალურად მოიქცა. მაგარი ქალებია. ამას მოიცა ამას სქესი შეუცვალეს. თან სახეზე ფერიც შეუცვალეს. მაგრამ აზრი არ აქვს, არაფერი ამას არ მაგარი ქალია რა. ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი. აი თვალები არა. ნახე რა კაი პოზიტიური გოგო იქნებოდა. რას ყებს და რას ჩხუბობს. რა ვიცი, ანგელოსი ნახე, პიროვნება როგორი ესე. გადი რა ღმერთმა მოგცა საშუალება იყო რა გოგო. ჰარი პოტერის ერთ-ერთი იმას გავს, აი სტუდენტი ისინი რო არიან ჯადოქრები მაგას. აი ეს წარმოიდგინე ჯოხი დააჭირდა და ეგ არის. საყვარელია აშკარა. კაი, კარგია, 4-2. უნდა დაეჭირა. მე თქვა ჭოლა, გურამ ბაღდოშვილი. არა, ჭოლა უნდა გეთქვა შენ, ხო ესეა? არა, გურამი არ არის ეს. თეა, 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 წულუკიანი. ეს არის თეა წულუკიანი. უცვლელი თეა. კი ბატონო. კარგი. შემდეგი. აა ვაიმე ნახე ბიჭო კობახიძე რა ვიძე ყოფილა ე. ატმრაკებ. ნახე. ირაკლია? კი, რა გოგოა შეხედე. შენ მე ყოველთვის ვიცი რომ მოგწონდა მაგის ღიმილი. მე მაგის ღიმილი კი, ირაკლია. აბა. აა, სათვალე რა რას უშევა? ვიღაცას მაგონებს. კარგი, სათვალე ადამიანი რა. ვის მაგონებს? მე ვიცი ვისაც მაგონებს, უბრალოდ იმას არავინ არ იცნობს და ხო, არც მეც, ისი აი ერთი მეგობარი იყო და იმის დედას გავს ძალიან და ეხლა აზრი არ აქვს. არა, რა გინდა, მაგარი გოგო კი, ნახე როგორია ეს. მეგობრის დედა. ნახე როგორი ირაკლი კობახიძე ჩვენი ვერსია რამე ხო არ იყოს სხვა. აი ესეთი ელჩები, ესეთი ძლიერი არა, არა, აქედან. შემდეგი. დაასახელეთ რომ გავაჟღეროთ. კი, ეს არის, ეს არის, ეს არ არის. მეპარებოდა რომ მართალი კი, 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 იმიტომ რომ კი, ეგ იყო. გილოს რომ გილოს მე შეიძლება ვიღაც შეიძლება მე და შენ შევეშალო. შეიძლება ასაკში რომ ირაკლი? ჩვენ ავერი, მაგრამ ირაკლი კობახიძე. არ შეიძლება. No way. შემდეგი. ოპა. ეს აა, ეს ქალი უნდა იყოს, ხო ანუ? ეს იცი ვინ არის? ქალი უნდა იყოს, ხო? მაგრამ ეგ იქნება სულ პოლიტიკოსები არიან. აი, კავკასია, კავკასიის აი, გეტყვი რომელი გოგონა არის, ესე იგი, არ არის ოპოზიციაში. აი ეს არ არის ხელისუფლებაში და სულ აი ანა დოლიძე. ანა დოლიძეა. ანა დოლიძე გოგოს მაგარია და ბიჭის მაგარია. კი, ანა დოლიძე. ყოჩაღ. და შემდეგი არ უნდა გამოგვეცნო. ჩარკვიან. თაკო, ჩარკვიან. კოლუმბიელი ბარიკიშვილიძე როა. სადღაც აი როგორ სქეს შეცვლილზე, კი, ის არის არა, სქეს შეცვლილზე აი სადღაც ესკობარის ბიძაშვილი. ხო, ესკობარის პატარა ეს ოქროები ჭირდება და მალპარიდოლა თაკო. მე ის აპი რა ოქერი თუ აპლიკაცია ყოფილი. მაშ ასე ეს თამაში ჩვენი მოწინააღმდეგის ძალიან დამაჯერებელი წარმატებით დასრულდა, თუმცა ჩვენ გვაქვს რევანშის შანსი. ახური კლანი. რა ვიცი რომელსაც შემდეგ თამაშში დაგიპირისპირდებით. ბიჭო, შენ რამე არა გძელია, შენ?